Terdaleulebs aseve mnishvelovani khvatsli miuzghvit sakartvelos istoriis tsqarvebis shekrebisa da damushovebis sakmeshi es itkmis rogorts khelnatserebze romels gabneuli iqos vtkat zogi madgani kerzo pirta tsiksatsavebshi bibliotek pirat bibliotekebshi zogi eklesia monastrebisatsavebshi da zogi tskas martsisat ai mati shekreba mati damushoveba agretve sepirsitqveri masalebis shekrovebashi nu am magalitsa chven gemaxsorobat autsilobat rotsa presas vekhebodit ik avdishnet rom akakis tiuri jurnalist soret ert-erti mtavari mizani ris gamots akakime jurnali da arse iqo rom i gamokveqnebuliqo khalqi igavarakebi folkloruli masala legendebi da ase shemdeg Da, ეს შემთხვევით არ ხდება, არამედ ეს არის ერთი დიდი მოძრაობა, ესე ვთქვათ, რაც უკავშირდება, რა თქმა უნდა, ისტორიისადმი, წარსულისადმი ინტერესის ზრდასაც და უკავშირდება ქართული კულტურის გაფრთხილებასაც, ხო? Არა დაკარგვას, არამედ გაფრთხილებას. Მათი დამოკიდებულება ისტორიისადმი, საქართველოს წარსულისადმი, ჩვენ უკვე კარგახანია ვსაუბრობთ და უკვე ხვდებით, რომ ეს ისეთივე საშური საქმეა, როგორც სხვა ბევრი რამ, რასაც თერდალეულები ხელს კიდებენ. Განსაკუთრებით ჩვენ აი არ ვიცი რამდენად განსაკუთრებით გამოგვიო, მაგრამ ერთი ორი წუთი კიდევ შევჭერდებით ზეპირსიტყვიერი მასალების შეკრებაზე, იმიტომ რომ ამ მასალებს თერდალეულები ანიჭებდნენ დიდ საამსდელო მნიშვნელობასაც. Იმიტომ რომ აქ ბევრი ისეთი მოთხრობა, რომელიც ხალხის თქვა თავისუფლებისათვის ბრძოლას უკავშირდება, ასევე უკავშირდება ასახავს იმ თქვა ტრადიციულ ურთიერთობებს, რაც ქართულ საზოგადოებაში სხვადასხვა ეპოქაში მკვიდრდებოდა და ვითარდებოდა. ეს უბრალოდ ამაზე მიუთითებს იაკობ გოგებაშვილი, რომ ხალხის სიტყვიერების ნაწარმოები არის დიდი საუნჯე საზოგადო წერლობისა და საკუთრად პედაგოგიისათვის, ანუ პედაგოგიკისათვის. Ყოველი განათლებული საზოგადოება ცდილობს შეკრიბოს ყოველგვარი სიტყვიერი ნაწარმოები ხალხისა და საყოველთაო საკუთრებად აქციოს იგი. Ჩვენ უკვე ვთქვით, რომ ამ თვალსაზრისით თერდალეულებს ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვით და ნუ ახლა ამაზე უკვე დავამთავრებთ საუბარს. Ერთი საკითხი დაგვჭირდა ჩვენ განსახილველი, ეს არის თქვათ კონკრეტულად საქართველოს ისტორიის საკითხები. ახლა მინდოდა მეთქვა ცალკეული, მაგრამ აღარ გამოდის ფაქტურად ყველა საკითხის მიმართ თერდალეულებს აქვს თავისი პოზიცია გამოთქმული და ეს ხშირ შემთხვევაში არ არის უბრალოდ პოზიცია, არამედ ხშირ შემთხვევაში ეს არის მკვლელი ლევარის პოზიცია, რომელსაც ისინი გამოთქვამენ, იმიტომ რომ ეს არის პერიოდი, როცა მთელი რიგი ეპოქები ჩვენი ისტორიისა, აი იმ დროს ხდება მისი პირველი მეცნიერული შესწავლა, დამუშავება იმ წყაროებისა, საიდანაც მკვლევარი ამ ინფორმაციას ისტორიულ სიღებს და ამ პროცესში, როგორც გითხარით, უკვე თერდალეულები აქტიურად არიან ჩართული. აქ გაგვიჭირდება ცალკე გამოყოთ ცალკეულ საკითხებზე იაკობი რას ფიქრობდა, ილია ჭავჭავაძე რას ფიქრობდა, აგაგი წერეთელი, გიორგი წერეთელი თუ ასე შემდეგ, ეს ძალიან დიდ დროსაც წაიღებს, ამიტომ ჩამოწერეთ თქვათ ის საკითხები ისტორიიდან, რომელიც განსაკუთრებით აქტუალურია იმ დროს და სხვადასხვა წერილი და მათ შორის ზოგიერთ წერილსაც ვერ დაარქვა, არამედ ნარკვევი მიეძღვნა მათ. Ну, ერთ-ერთი პირველი თემა, რომელიც ახალ თემასაც წარმოადგენდა, ეს არის ქართული ხალხის ეთნოგენეზი. ეთნოგენეზი თითქმის მე-19 საუკუნის შუა წლებამდე გაზიარებული იყო, ვთქვათ, ქართლის ცხოვრებისეული ვარიანტი, ვთქვათ, კავკასიელი ხალხის საერთო წარმომავლობის შესახებ, თარგამოსიდან და მოყოლებული, ვიცით იმედია ეს ქართლის ცხოვრების ეს სქემა ლეონტი მროველისეული თვით მე-19 საუკუნის ქართველი ისტორიკოსების თეიმურაზ ბატონიშვილის და სხვების თითქმის პირდაპირ იზიარებენ ამ სქემას, ან გარკვეულ კრიტიკას კრიტიკულად უყურებენ, მაგრამ მაინც მათ ნაშრომებში ეს თქვათ იდეა არის გატარებული და ერთ-ერთი პირველი, ვინც კრიტიკულად მიუდგა ქართლის ცხოვრებისეულ ამ კონცეფციას და ვინც განსხვავებული პოზიციები ჩამოაყალიბა, სწორედ ესენი თერდალეულები იყვნენ, რა თქმა უნდა, იმ დროს მოღვაწე ისტორიკოსებთან ერთად და უპირველეს ყოვლისა ისევ და ისევ დიმიტრი ბაქრაძეს დავასახელებდი. ძირითადი იდეა, რომელიც
ამ დროს მკვიდრ ჯერ ერთი საიდან მოდის ეგ განსხვავებული თქვათ ხედვა ქართული ხალხის ეთნოგენეზისა, იმით რომ უკვე საქართველოშიც დაწინაურებულია ისტორიული კვლევა და მეორე იმით რომ ქართული საზოგადოება კარგად იცნობს იმ დროის შეხედულებებს, თუნდაც კავკასიელი ხალხის წარმომავლობასთან დაკავშირებით. ეს არის დრო, როდესაც უკვე ურარტული წარწერები იშიფრება, ასურული წარწერები შინაარსი უკვე ცნობილია, როდესაც უკვე გარკვეული არქეოლოგიური გათხრების მიმდინარეობს, ნუ შეიძლება უშუალოდ საქართველოს ტერიტორიაზე ჯერ კიდევ ნაკლებად, მაგრამ ეს კავკასიაში კერძოდ ურარტუს ტერიტორიაზე, ყოფილი ურარტუს ტერიტორიაზე აუცილებლად საკმაოდ ინტენსიური. ის რომ უკვე 80-იან წლებში საქართველოში არქეოლოგთა ყრილობა ტარდება, რა თქმა უნდა, ნიშნავს ქართველი ხალხის დაინტერესებას ამ ძველი ისტორიული კვლევებით და მეორე ამ დაინტერესების გაზიარებას, ქართველი ხალხის ინტერესის გაზიარებას კვლევართაგან, როდესაც ისინი თბილისში ჩამოდიან და აქ ტარდება სწორედ ძალიან საერთაშორისო მასშტაბური ფორუმი არქეოლოგთა ყრილობა. საბოლოო ჯამში მაინც ძირითადი პოზიციები არის ის, რომ ქართველი ხალხი ეთნოგენეზი ან წარმომავლობა უკავშირდება უძველეს პერიოდს და მეორე უფრო მეტად უკავშირდება არა ქართულ ტერიტორიებს, არამედ სადღაც სამხრეთ ტერიტორიებს. ანუ ქართველი ხალხის მიგრაციის თეზისი იქნა ძირითადად გაზიარებული და ეს პოზიცია დღეს კი არ არის, დღეს კი ძირითადად უარყოფილი, იმიტომ რომ ჩვენ მეცნიერები ამ პერიოდის კვლევარები, ამ საკითხის კვლევარები უფრო სწორად ავტოხტონობაზე ამახვილებენ ყურადღებას, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ მეოცე საუკუნის პირველ ნახევარშიც მიგრაციის თეორია საკმაოდ პოპულარული იყო და თვით ივანე ჯავახიშვილიც კი სამხრეთით ეძებდა ქართულთა პირველ საცხოვრის. ილია ჭავჭავაძე აი ამას ამ თვალსაზრის თითქოს განამტკიცებს, უფრო სწორად ცდილობს გაამყაროს ენათმეცნიერული კვლევაძიებით, როდესაც ის სიტყვა წყალს უკვირდება და ამ სიტყვიდან წარმოებულ სიტყვებს, მაგალითად აი თქვენს თუ გაიხსენებთ, უფრო სწორად მეც ვიხსენებ და თქვენს გაგახსენდება, წყალობა, შეწყალება, წყალობის გაღება, მოწყალება, ეს ყველაფერი წყალს უკავშირდება და ასეთი შინაარსის დატვირთვის სიტყვების წარმოება წყლიდან ხომ არ მიგვანიშნებს, ამბობს ილია, რომ ჩვენი უძველესი სამშობლო იყო უფრო სამხრეთით, სადაც წყლის გაცემა, წყლის მიცემა ადამიანისთვის მართლაც დიდ წყალობად შეიძლებოდა. ასევე საუბარი არის უძველეს პერიოდებზე და განსაკუთრებით აქცენტი კეთდება ურარტულ კულტურასთან ჩვენი ძველი კულტურის კავშირზე. არის შემთხვევები და მოსაზრებები, რომ ურარტული სამყარო ეს ქართულ ეთნიკურად ქართული სამყაროა. დღეს ესეთ თვალსაზრისით თქვათ ბოლომდე არგუმენტირებულად ვერ შეიძლება, რადგან ამის შემდეგ უკვე კვლევები კიდევ უფრო შორს წავიდა და ახალი გარემოებები აღმოცენდა, თუმცა რა თქმა უნდა ძველ ურარტულ და ქართულ სამყაროს ძალიან ინტენსიური კავშირი ჰქონდათ ერთმანეთთან და ასე შემდეგ. განსაკუთრებული როლი რა თქმა უნდა საქართველოს გაქრისტიანებას ექცევა, უფრო სწორად ყურადღება, თუმცა ილიას აკაკის აქვს საკმაოდ საინტერესო მოსაზრებები და მშელობები წარმართულ ქართულ პანთეონზეც. შუა საუკუნეების ისტორიიდან ეს არის ვთქვათ ვახტანგ გორგასლის მეფობა, დავით აღმაშენებლისა, თამარისა, მონღოლობა საქართველოში, ან თითქმის არის მაშინ მთელი ისტორია თითქმის უნდა ჩვენ ჩამოთვალოთ, რადგან არ დარჩენილა არც ერთი საკითხი, რომელიც შესავლილი არ იყო თერგდალეულთა მხრიდან და შემდეგ მასზე ან მისი პუბლიცი დაბეჭდა არ ხდებოდა, იმიტომ რომ შესავლა ერთია, მაგრამ საქართველოს ისტორიის პოპულარიზება მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა ამოცანა იყო. განსაკუთრებით ყურადღებას ამახვილებენ ისინი საქართველოს კულტურულ წარსულზე, ამ მემკვიდრეობაზე, ცალკე კვლევის საგანია მათთვის ათონის ივერთა მონასტერი, იქ მოღვაწე ქართველი სწავლულები, ის გავლენა, რაც ამ პროცესს ჰქონდა ქართულ სინამდვილეზე, ქართულ
კულტურაზე თუ როგორი იყო რამხელა პოზიტიური გავლენა ექონია ათონის სკოლამ პროგრესული და იმ დროისთვის ძალიან მოწინავე პოზიციებზე მდგარი ქართული კულტურის ფორმირებაში, აზროვნების ფორმირებაში და ასე შემდეგ. მე-18 საუკუნის მოვლენები ძალიან აქტუალური ამათვის, თუნდაც იმიტომ რომ ეს არის უკვე რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების ზოგჯერ შეიძლება ვთქვათ, რომ პოზიცია მოზომილია, პოზიცია ფრთხილია, ეს გარკვეულწილად ცენზურის ბრალი შეიძლება იყოს, მაგრამ ზოგ შემთხვევაში ჩვენ ძალიან მკვეთრ პოზიციებსაც ვხვდებით, განსაკუთრებით ეს ეხლა მახსენდება იაკობის წერილები, რომელიც ეხება ერეკლე მეორის შეფასებას იაკობისთვის, ისე როგორც თევდალეულებისთვის, ზოგადად იაკობი ერეკლე მეორე გმირი მეფეა, მებრძოლი მეფეა, თავგანწირული მეფეა, მაგრამ იაკობი ვერ უწონებს ერეკლეს რუსეთთან ისეთ პირდაპირ ჯიქურ პოზიციას, დაახლოებას, რამაც იაკობის აზრით ქართლ-კახეთის სამეფო საბოლოოდ გადაამტერა და გადაკიდა მეზობელ ძლიერ სახელმწიფოებს და ამით ყველაზე კარგად ისევ ის რამაც დაასუსტა საქართველო და ამით ყველაზე მეტად ისევ რა თქმა უნდა რუსეთმა ისარგებლა. ვერ პატიობს იაკობი ერეკლეს საქართველოს გაერთიანებაზე უარის თქმას და ასევე ილია ჭავჭავაძე და სხვები უკვე საუბრობენ იმ დინასტიური წესის შეცვლაზე, რასაც ერეკლეს დროს ჰქონდა ადგილი. საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ჩვენ კარგად ვხვდებით, რომ ასეთი მიდგომა არა ერეკლეს ღვაწლის შეუფასებლობით არის გამოწვეული, არამედ შეფასება მისი საგარეო პოლიტიკისა, რომელიც რა თქმა უნდა საკამათოა და ერთ-ერთი პირველი საკამათო თემად ეს სწორედ თევდალეულებმა გახადეს. 1867-78 წლების რუსეთ-თურქეთის ომის შედეგად საქართველოს დაუბრუნდა აჭარა და მისი მიმდებარე ტერიტორიები, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო, მაგრამ იმისთვის, რომ გამორიცხულიყო ყოველგვარი გაუგებრობა ქრისტიან ქართველებსა და აქ მცხოვრებ, ანუ როგორც ილია მას უწოდებს, ოსმალო საქართველოში მცხოვრებ მუსლიმ ქართველებს შორის წერება რამდენიმე წერილი ოსმალო საქართველოს ესეთი საერთო სათაურით, შეგვიძლია ვთქვათ, სადაც განმარტებულია ქართველი კითხველისთვის ის დიდი როლი და მნიშვნელობა, რაც სამხრეთ საქართველომ საქართველოს ისტორიაში შეასრულა და ნათქვამია, რომ ეთნიკური ერთობისათვის არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, სარწმუნოებრივ სხვაობას და ასე შემდეგ. თქვენ ძალიან კარგი იქნება, თუ წაიკითხავთ ამ წერილს ილიას ოსმალოს საქართველოს და უფრო დეტალურად მიხვდებით, რაზეც ვსაუბრობ და მსოფლიო ისტორიის საკითხები, ყველაზე აქტუალური პრობლემები, ეს არის კოლონიზატორული პოლიტიკა, ასევე ეროვნულ განმათავისუფლებელი ბრძოლები, რომელიც იმ ეპოქაში, ან წინა ეპოქებში მიმდინარეობდა. აი ამით ჩვენ, ასე ვთქვათ, დავასრულოთ თემა თევდალეულები და ისტორია, ისტორიის საკითხები და საერთოდ დავასრულოთ ჩვენი კურსი თევდალეულების შესახებ, ეს უკვე მე-15 ლექცია. ან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ეს კურსი აირჩიეთ და მოისმინეთ.